otro servizio. Mi ha assoluto la sapere, se ne vi ha risolto, mi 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 Мама ჩვენს კონდა ესეთი ურთიერთობები რა ხან წერისე უსინ პუტრებთან იყო დაკავშირებული როფელერებთან და ამათთან დედამ თქო ჩემთვის ძალიან ძიმე იყო მაგათთან გასვლა რამდენიმე დღით თათბირები და მე სტუმრობა დაბრუნდა ნოსტალგია და დაბრუნდა დაბრუნდა ცოტა ხანში მამა გადაასახლეს და დაკვირდეს და დედაც მიაყვარეს. დედა და მამა დაქორწინდნენ 21 იანვარს 1921 წელს და 25 თებერვალს ბიძაჩემი იუნკერი იყო იბრძოდა დაბახნელაზე ბიძაჩემის დახმარებით და მის მთელი ოჯახი წავიდა კონსტანტინოპოლში ცოტა ხანს განვერიდო თუ დაწყნარდება ქვეყანა და დაბრუნდით ჩემი ძმა დაიბადა კონსტანტინოპოლში რვა თვის ჩემ ძმას მოგიდეს ხელი და წამოვიდნენ ისევ იმ დრო ვერ წავალ მამამ თქვა უცხოეთში ვერ ვიცხოვრებო და აი ამის მაგივრად შევდა მართლა გაუსაძლისი ცხოვრება მამა ჩემს კონსტანტინოპოლიდან რო ჩამოვიდნენ ძალიან შევიწროებული ბინა იყიდეს ასე ეხლა ქეჩერის ქუჩაზე მოაწყეს ძალიან ლამაზად ვიღაც ქალი მოვიდა რომელსაც იმავე სახლში ბინა იყიდებოდა წვიმდა და იყიდა დიასახლისი დედა მოთხრა რომ აი გაიარეთო ეზოდან უნდა შეხვიდეთო და იქო ტალახია თეთრთმიანი ქალი იყო გაიარა მოეწონა დედას ბინა და ეს ყოფილა ძალიან დიდი ჩეკისტის ცოლი თქვა მე ქალი არ ვიქენი თუ ამ საწოლში ჩემი ქმარი არ ჩავაწვინეო ორ დღეში აბსოლუტურად ასე ჩემი ძმა გალიასკაში და ძიძა უთხრა კიდევაც ბავშვ წინახს და მასალეთ დავაძინო დედა გამოასახლეს ეს არის 22 წელი მერე იყდეს ბინა იყიდეს ბინა გრიბოედოვის ქუჩაზე. ისევ ლამაზად მოაწყვეს, ისევ სტუმრები, ისევ რაღაცა თითქოს ცხოვრებას ააწყვეს და ამ დროს სტუმრები რომ ყავდაო დედა ხუთი ჩეკისტი დაგვადგა თავზეო და თქვენ ვინახართო? როგორ ვინავართო? ჩვენ ვინავი? არა, ესო გპუ-ს ბინაო, ესე იგი შესაკომის ბინარიო და თქვენ არ ქონდათ ამის ყითვის უნდა დაცალეთ. ისევ გამოაგდეს ამ ბინიდან. ისევ ეს უკვე 24 წელია. ერთი წელიწადი იცხოვრეს იმ ბინაში, ესე იგი 22 წელს, 23 წელი და 24 წელს მამა ჩემი დაიჭირეს. აი მოყოლით დღეში ხვრიტავდნენ 100 კაცს. ეზოში გამოყავდათ და სიას კითხულობდნენ. და რო ჩათავდებოდა ეს სია სულ სამოითქან დღეს გადავრჩი 24 წელს დავიბადე მე მაშინ სწორედ მამა ჩემი როდესაც ციხეში იჯდა მთელი დღეები ციხეში ვატარებდა დედა და მე ახალი დაბადებული ვერ მახერხებდა ძუძუ მოეწოებია გარბოდა გამორბოდა და მამა ჩემი ძალიან განიცდიდა და უთხოვია იქნებ ბაბუშკამ
გააძიძაოსო თათულისო ვერ აჭმევსო და არ დაიღუპოსო ბავშვი და ესეც ცოდვა არიო. Ну, там всё это, ро митхрес, это ро ჩვენი თხოვნა არის, რომ ბავშვი წაიყვანო სამეგრელოში და რაღაცა იცით გულისკივილი მქონდა მაინც, რომ ეტედის ძუძუს მომგრიჯეს. აი დღემდე მომყვება ეს ტკივილი. 33 წელში მოვიდნენ ჩვენთან და თქვენ უთხეს, რომ გვარი გამოიცვალა. Начало утро, мы гоц аргумовцы в этом случае. Вообще дато вот чаристатили это захвитесь да. Хоть артиллеристы из математикури имит да. Кинги саунту машин шоу там. Самартовщи. Да вот до 16 целыши 19 сентября смовиден. Да цаймас. Шеди карченин до купили до 1972 декабрь. კაცი დაიყვანეს დედაჩემ. თებერვალში დაიყვანეს დედაჩემი, დედაჩემი და რომელიც ფაქტობრივად ჩვენ ოჯახში ცხოვრობდა. მე დაიჭირეს ჩემი დისკმარი და ოთხივე ფაქტობრივად ცხოვრობდა სამშობლოში. ერთადერთი გადარჩა გიგო პაპას ეს ჩემების ძმა, რომელიც ბაკურციხეში დააყენეს. თავი შვილი და ზომშვილები და ყოველი პირველი მესამე მეხუთე მეშვიდე დახვრეტე და მეორე იდგა. მე რო განთავისუფლეს მამ არ მიცეს საქართველოში და თავისუფალ გადასახლებაში გააგზავნეს ვოლგის პირეთში, მაგრამ ჩვენც არ მოგცეს ნება საქართველოში ცხოვრების და ვასახლეს ჩვენც წავედით. სამი წელიწადი ავრობდით ეკავით ვოლგის პირეთში სარატოვში. აი იქიდან რომ დავბრუნდით 35 წელს ისევ ძალიან პატარა ბინა, ისევ მოგვატყვილა ჩეკისტი იყო ვიღაც ჩვენი მეზობელი, სამი ოთახი მოკედა, მისი ფული გადაიხადა მამამ და მე მოსკოვში მივდივარ რომ სასწავლებლა და ამ ერთ ოთახს დაგიცლითო. მე მხოლოდ საზღვარი დანოსები იწერებოდა მოჯახიდან ჩვენზე. ის ბინა არ დაგვიბრუნა და იმ ორ პატარა ოთახში ვცხოვრობდით, სადაც 37 წელს ისევ დაიჭერეს მამა ჩემი და უკვე აღარ დაბრუნდა. мама იყო 15 წლის რომ ჩამოვიდა თბილისში და დაეწყო შესწავლა იმ კერალ თერცთან მოწაფეთ მუშაობდა და მაშინ ჩაერთო ამ რევოლუციურ მოძრაობაში ჯერ ისე როგორი ისე ცოდა გატაცება ამ ამან მოძრაობამ რაღაცა და ეს გაიტაცა ამ ამბებმა და ძალიან სერიოზულად იყო ჩართული. წერლებთანაც ურთიერთობა ჰქონდა კარგი ურთიერთობა. Ну, ერთი პერიოდი ნათობის რედაქტორიც იყო. ჩვენ სახლში ვიყავით, მაგრამ ჩვენ არ განგვაღვიძეს. აი ზოგი ყვება რომ გააღვიძეს ბავშვებიც რაღაცა. ჩვენ ცალკე ოთახში ვიყავით, ბებია მე და ჩემი და ხო და ჩვენ არ გაგვიდია და ამიტომ მე მატყუებდი რომ мама მოსკოვშია გასული ესენი ხო და პატიმრების მომენტი დედა კიდე მაგ იყო დარჩენილი ჩვენ სოფელში დაგვიყვანეს მარტო იყო და სახლში როცა დააპატიმრეს დედა და ბიძაც იყო აკაკი ფაღავას სტუდია იყო მაშინ თეატრალური და ის სტუდია დაამთავრეს დედამ და დედის ძმამ. მერე დედა იყო მარჯანიშვილის თეატრში. შეთხზული იყო ესეთი ის რომ მარჯანიშვილის თეატრში დედას თავსნობით იყო ანტისაბჭოთა ჯგუფი რომელშიც შედიოდნენ პირიკვანჯაფარიძე
ცესილია თაღაიშვილი, თამარ ჭავჭავაძე, კაკო კვანტარენ და თამარ ვახვახიშვილი, ეს მიგონი კომპოზიტორი იყო რა ვახვახიშვილი. ხო და აი ვითომ აი ეს ჯგუფის ხემძღვანელი როგორც. მაგრამ ისინი არც ერთი არ დაუპატიმრებიათ, არც შეუწუხებიათ. უბრალოდ ერთხელ დაიბარა ბერიან ველიკო რაღაცაზე ელაპარაკა და გამოუშვა მეტი არაფერი. და ეს უბრალოდ საბაბი იყო დედას დაპატიმრების. რაღაც ესე იგი ჩვენი ოჯახის მიმართ ჰქონდა ბერიას რაღაც საწინააღმდეგო. აი მახსოვს ვიღაცა ხალხი ჩვენ სახლში мама ჩემი როგორ მეფერებოდა და იყო რაღაც თეთრმაში ლაბადაში ვინ იყო мама თქვენი мама ჩემი იყო სხვათაშორის ნიკო მარის ძალიან საყვარელი სტუდენტი და იქიდან დაიწყო მისი პოლიტიკური თემა ეს მოღვაწეობა მე იყო мама წარგსანდილი ამერიკაში იყო პრეზიდენტი ამ ტორკის სიარისეული სიმდიდრეების და დიდი ხანი დედა და მამა იყვნენ იქ და იქიდან დაბრუნებული დაბადებული იყო 1902 წელს და რო დააპატიმრეს 27 წლის 10 დეკემბერს იყო 25 წლის და დახვრიტეს ესე იგი სამი თვის შემდეგ არც მინდა დავასახელო ეს ისინი ასე ვთქვა სექსოტები, იცი სექსოტი ხო არის სეკრეტნი სატრუდნიკა, ეგრეთ წოდებული დამსმენები, ნუ ვინც მოშლის. ძალიან მამიდა ჩემის მეზობელი იყო ის, მისი ცოლი მოდიოდა ხომ ეს სულ, ეს საშინელი კაცი იყო, რამდენი. აი ორი წინადადების გამო мама ჩემს ეთქვა რომ ამ ქვეყანას, ამ სისტემას დაღუპავს აი ასეთი ეკონომიკაო. მე ამოწერილი მქონდა შიდა სამოქმედო კანონები, აი ჩეკას და მე ენკავედის და შინსაკუთრის შიდა სამოქმედო კანონები. სადაც როგორი კანონებია იცი და რომ ქორფა ბავშვიდან დაწყებული ღრმა 100 წლის მოხუცი დამთავრებული ვისაც გინდოდა დაადანაშაულებდი. ვისაც გინდოდა, იმიტომ რომ მაგალითად ერთი კანონი იყო ფიქრები მიმავალი კონტრევოლუციისკენ. ჯერ იაკობ ნიკოლაძის ქუჩაზე მოქცეს ერთი ოთახი. უკვე გამოსახლებული რაღაც. მერე ის ოთახის პატრონი დაპატიმრებული ყოფილა ქალი და ის გამოუშვეს და ჩვენ იქიდან გადაგვიყვანეს ეხლა არის ლაღიძის ქუჩა კონსერვატორიას და ესე იგი მაშინ კონსერვატორიის დიდი დარბაზი ჯერ არ არსებობდა ამოთხრილი იყო საძირკველი მარტო და იქ მოქცეს ერთი პატარა ოთახი 14 მეტრიანი ესე ეს იყო ნამდვილი ნადავლი აი ვინც გინდათ შემოვიდო და ეგრეთ წოდებული უპლატნენია ეს ბავშვობიდან ჩარშენილი მათესა შევიწროება არა აი ეხლა შეიძლებოდა რომ აი აქ უცებ შემოსულიყო ვინმე შემოსულიყვნენ ერთი 3-4 კაცი თქვენთვის არაფერი არ ეკითხოთ მისულიყვნენ მოსულიყვნენ ეს მე მომსწრევ არამის მისულიყვნენ მოსულიყვნენ და ეს არაფერი გადაეჭვიდათ რომ თქვენ დიდი ფართი გაქვთ და საჭიროა რომ თქვენი ცხოვრობთ ერთ ოთახში და დანარჩენი თქვენი ოთახებში კიდე შემოასახლონ ვინც უნდათ ის ესე იგი ჩვენთან თელავის სახლში ვინ აღარ იყო შემოსახლებული და ასევე ჩემი მახლობლების სახლებში სულ იყვნენ შესახლებულები ეხლა ისე მოხდა რომ თითქოს ერთ-ერთ ადამიანს და გაიგეს და დამდებდნენ ბოლო ერთი თვე აი აბრეს დამდებდნენ და
მეშე ვამშიე და კუთხარებიჭეთ, რომ წავიდეთ მე თეოზურად. პროკლამაციები დავწერეთ. დამოუკიდებლობის ვიბერსოდით საქართველოს დამოუკიდებლობა, რომ გამოსულიყავით რუსეთიდან. ეს იდეა იყო ასეთი. მაშინ ვიყავი მერვე კლასში. მოვიდნენ შოვანისას და წამიყვანეს, ჩავსეს. ადგილი არ იყო რა, ორი ინსტიტუტი, ექვსივე დაკავებულიყო სამსაზოც. მე რო შევედი ხარ, ჩემზე უფროსი ხალხი იყო და ხა პატარბიჭი შევედი რა და მითხეს, რომ აი მაგიდის ქვეშა დაწიკე. მოვატანე ისე ვარი ხო, ტაბჩანებით კიცარი. იმ პიცაზე ადიალა გავაკეთე და იმაზე ვიცდა კიდე, მიგიდე ისე ხვეთ ჩვენი ეს. საჭიროა საფრთხე რაღაცები და იქ. მეთილ მიყურებია, როგორც სცემდნენ ხოლმე უფროსებს. აი შტომპოლი გაიგეათ, რომელიც თობებს რწმინდარ იმითი, თოკებით, კონძიერი თოკებით. აი და თვითონ კამერაშია ჩემთან ოს მაგრაულს ხოდენ, რომელსაც ჰქონდათ სამშობლოს ღალატის სტატიები. 31 წელში მამა იჯდა კასრში. 9 თვე და სკოლაში ცუდად გავხდი. რაღაც არ ვიცი, ექიმთან შემიყვანეს და მასხარაშვილი რო ჩაწერა ექიმმა, კითხა ალიოშა მასხარაშვილი შენი რა იყო და მე ისე შევწვი. მამა მეთქი, ნუ ვიფიქრე ალბათ, საიდანაც შეიძლება იცნობს. ნისა მარტი მკითხა დედაოს, დედა სხვარდა პატემბეს არ ამეთხარი დედა. დედა იმალებოდა 9 თვე, 1 წელიწად იმალებოდა მე და ჩემი ძმა მარ ეს 37 წელი. მოვიდა და ეს ქარი ღამე მოვიდა და თქვა, იცი თომე 20 ხის საავადმყოფოში ექიმად მუშაობდი და თქვენი მეუბრე კასში რო იჯდაო არაშა. რამე გამომყავდა, ზეწარს მოახვევდი და ტერიტანი დაფორებული ქონდა. იცით არ ქონდა საშუალება არც დაწოლის, არც დაშრომის. ივნისის ბოლოს გადაგვიყვანეს ციხეში. მაგრამ მოგვათავსეს ცაცალკე. აი ციხეში მე რაც გამიცადე, ის 9 თვე როცა ჩვენ ციხეში ვიყავით, ეს იყო აუტანელი ამბავი. მეორე, მეოთხე და მეექვსე დღეს მიხვდა დასახვედრად. დაიწყო 300-დან 250-დან ჩამოვიდა. ხოლოს ვეში მე რო ციხეში ვიჩიქი და ახლობით უკვე იღებოდა 40-50 კაცი 30 ეს. და პირველ მესამე და მეხუთე დღეს ვიყავდა ეტაპი. აი მე რო შევედი და ახლობით ყველაზე ნაკლები იყო 4-5 კაცი. იკითხებოდა სამ ეზოში. აი პირველი ეზო, მეორე და მესამე. მეროკე მანქანებზე და მერე ნავთლში და საფირთო მატარებით. ხოეთ, ციხეში გადასახლებაში მე. ნუ ფიცრის საწოლები იყო, მაგრამ როგორ იყო, იცი, თემსები ვიციყვან თალები ჩაწყობილი. ერთი რო მიტრიალდებოდა, ყველა ერთად უნდა მიტრიალებოდა. ვერ საშინელი პირობები, ბღავილი, ტირილი, ნუ თქვენ წარმოიდგეთ რა იმაში, მაგრამ მოახერხეს ეგეთი უცნაური რაღაცა. პატარა ის ქონდა ფანჯარა ამას, პატარა. რომელიღაცა რუსულ სადგურზე დედამ
მოგლიჯან, მარტო დედამამამ და ბერმა გააკეთა, ეგ მოგლიჯა თავისი დღესპერანგის ნაწილი და პატარა ქიმიური ის ჰქონდათ ფანქარი და დაწერა. რო აი ვასახლებენ და იმყევა დამადამაგელს, პოცმა არეული იყო, იცი, რაღაც სხვა ის იყო. და ჩადო ჩვენი თბილისის მისამართი და ჩადო ასანთის კოლობში. და თხოვს, რომ ვინც იპოვის, გადააგზავნოს ეს თბილისში. მივიღეთ თბილისში, გვაკეთა. აი ვიღაცა რუსმა იპოვა ესა, გადმოაგზავნა. ამისამათი, მაგრამ თვითონ პოცმა იყო უსო. მე აი ესეც მახსოვს, როგორ გაიშალა ჩვენთან რუკები და როგორ ეძებდნენ ბიზანტიელები და ისინი როგორ ეძებდნენ ამ ადგილს. ქალები, ინტელიგენცია, ძველი ნაცნობები და არ მახსოვს ვის ამბობდა დედაჩემი კოლჩაკის თუ დენიკინის პირველი ცოლი, მეორე ცოლი და მესამე საყვარელი ერთად მოხდნენ ამ ბანაკში. რუსები, ქართველები, დედას როცა უკვე მხატვრა გაფორმდა იქა და უკვე რაღაც ევალებოდა სამხატვრო რაღაცები, მისეს ცალკე ქოხი და ედგა რაღაც ხუმერა და საღამოვით ქალები იკრიბებოდნენ მატასთან და ყველაზე საშიში იყო, რომ მოსალს რო აიღებდნენო კარტოფილისო, მერი გადიოდნენ ეს ქალები დარჩენიან იმას კარტოფილებს აგროვებდა, რომ მერე შეეწოთ და ესეც საშიში იყო, იმიტომ რომ სამგურშაგოვები იყო და ჩემ დღეს ვინმეს რომ დაინახა ეგა. და კიდე საშინელება ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ სულ დედაზე მელაპარაკებოდნენ, დედას დედმამა იყო ხო? ჩემთვის უცხო ქალი იყო მაინც. მე ჩამიყვანეს, პირველ კლასში არ ვიყავი ისე, აი რაღაც უცნაური ამბავი მოხდა, რომ წამიყვანეს ციმბირში დედასთან. მისეს უფლება დედა, რომ ენახა დედა დედასთან ერთად. და მე მახსოვს, რომ ეს უცხო ქალი მას წუხედა. სამი საათით შემოყავდა, იცი? ამ როგორ დავა ჯარისკაცი კი არა, ნუ აი ბადრაკავდა, ბადრაკ შემოყავდა 3-4 საათი და მე მახსოვს როგორ სწმებს მიდა რაღაცას მას უთავეთ და რაღაცას და სულ მიკვირდა რა უნდა ამ ხალხს ჩემგან. და აი მახსოვს ბოლო დამშვიდობა დედასთან, ეს ჩვენ დაშორებით ვიყავით გაჩერებული დედასგან, იქ იყო ისე ვიშულა ჩასტაკოვ წვრილი ღობე შემორტყმული ამასე თუ აქ არა პოცმაში, პოცმაში სადაც სამიყვანეს დედასთან ნახავად და მახსოვს როგორ მივედი მე ბოლო დღეს უკვე დედას ახარ გვაჩვენებდნენ, აი როგორ გავყავი ხელი ამ იმაში და როგორ დაესინ ამ ხელს ქალები, გადასახლებული ქალები და როგორი ტირის. და ბებია ჩემი იჯდა და სუსწერდა და სწერდა წერილებს. თურმე რა არის იცით, რომ აი ბესპრავა პერიკისკი გეუბნებოდნენ, რომ გადასახლებულია ბესპრავა პერიკისკი რა. ეს ნიშნავდა თურმე დახვრეტას. მაგრამ ხომაში არ ვიცოდით. არავინ არ იცოდა, არავინ არ იცოდა. საერთოდ სტილი ამათი და სამწუხაროდ მერეც გაგრძელდა ეს სტილი, იცით რა, რომ რომ არავითარ შემთხვევაში არც გატირონ შენი ოჯახის წევრი. ეცეთ მეც ესეთი გრძნობა მქონდა ხანდახან, რომ ვფიქრობდი, რომ ჩვენ გვეგონა, რომ მამა გადაასახლეს, გვიწვალებენ სოსო ნაძის ნერვის პრაუტირი პესკი. ვაი ვინიცის სადღაც საშინელ პირობებში, წყლის მიმწოდებელიც არა პირობებში გადაიცვა. ვინიც იმ დროს მე ამ ცეკვავდი, ამ ღეროდი, ან ვიცი რაღაც იცით, მიკვირს რომ საერთოდ ყველაფერმა ამან ჩემზე ცოტა ისე არ იმოქმედა, რომ არ გამამბოროდა.
შეიძლება ცოტა მაგათ ვერ ვატიო ვერაფერს. დედაჩემი დაბრუნდა 8 წლის შემდეგ, როგორც კონდა მისჯილი, როგორც ქანდეს მტრის ცოლი. ჩვენები წავიდნენ შესახვედრად დედასი და მე და ჩემი დედაშვილი დავჭით სახლში, მაგრამ ერთად ვისტებოდეთ, მე დედაც გადმოვიდა. და აცდნენ ერთმანეთს, კარი გავაღენ მე და იდგა ქალი. გამქთარი ქალი რაღაც დიდი ჩემოდნით და უცნაურად ჩაცმული, იცი? და ეს ხო დედაჩემი. მქონდა ეს ცნობა, რომ აი რაღაც პერიოდი მე ვიხედებოდი, თუ დედა იყო. მარტო იქ აჩერდიოდი. მაგრამ მალე გამიარა იქ, იმიტომ რომ ეს მე გადაისარდა ძალიან დიდ მეგობრობაში. და ისე მოხდა, რომ ახლა ну, წარჩინებული მოწაფე ვიყავი, რაღაცები გავაკეთე თვითონაები. ახსოვს, მე რეკავციდან რაღაცა 7-6 ჯგუფი იყო და 6 თვითონაები გავაკეთე და ესე ორშაბათი, სამშაბათი ესე პირველი და მეორე დღე 6 დღეული იყო მაშინ. მიდიოდა უნდა დროშა და მე დროშა შევქვირი რაღაცა და დროშა შედიოდა ჯგუფში, რომ გამარჯვებულები ორიანი არ ახავთ. ვერაში ეს რაღაცა ევდებულში. ეს გავაკეთე მერე ვესწრებოდი ხოლმე იმით რაღაცებს და ნუ მერე ამირჩიეს კონკურსის კომიტეტის დივნად. ამირჩიეს, ნუ. და 11 წელს გადაასახლეს ჩვენი მეგობარი. ჩვენი მეგობრის мама ტყვეთ იყო ისა ტყვეთნამყოფი. ნუ ყველა ოჯახით გადაასახლეს შუა აზიაში. ჩვენ დავრბოდით 51 იყო 25 დეკემბერი 51 წლის. ხო და ნართულში იყო ჩამომდგარი ეს დიდი ეშელონები და დავრბოდით აქეთ იქით ვიძახით მედიკო, დედა ელენე, მედიკო, მე აი ეს საშინელება ცეცხლებიენ თო ეს ძალიან ძიმე ის იყო რა ქვია. ხო და და მერე ის სტალინის გარდაცვალების შემდეგ ისინი მალე გაანთავისუფლეს. საშინო სიტუაციაში ვიზდობდი თო სახში გვესმოდა ერთი და გვაფრთხილებდნენ რომ ქუჩაში რომ გავიდოდით და ესა გველა პანაკატა არაფერი ამაზე არ გეთქვა. მაგრამ სტალინი რომ მოკვდა მე არ ვფრთხილოდი. მთელი უნივერსიტეტი ბრაოდა ჩემს გარშემო და მე ასე მქონდა თავი ჩამოკიდებული ვითომ ტირი არ ვითარ ტირი იმიტომ მე ბევრი რამე ვიცოდი. უნივერსიტეტში მოეწყო ანაშვიდები დარბაზში ჩამოშვებული იყო დიდი სურათი სტალინისა, ყვავილებითისა და ჩვენ კიდევ ესე იგი საღამოთი ვიდეგით საპატიო პარაულში. აქეთ იგი სურათი აქეთ იგი ვიდეგით საპატიო პარაულში ამ ყვავილების და გვირგვინების ხანაში. და რა არის იცი, რა თქმა უნდა სულ არ ყოფილვარ აბსოლუტურად შეწუხებული ამის გამო, ძალიან დაძღული ვიყავი, რატომ იცით, რომ აი რა მოხდება მეთქი მე, რა შეიძლება რომ მოხდეს, ვინ იცის რა, ვინ იცის ცუდი იყოს, ვინ იცის რა იყოს, ვინ იცის ვინ იქნება. ჩემთან ერთხელ, როდესაც უკვე რეაბილიტაციები დაიწყო და იყო სასამართლო იმ ხალხის, ვინც მაშინ მოქმედებდა, მოკლედ დაპატიმრებდა მას და დევნი და ჩემთან მე მაშინ ისე ლაღედის ქუჩაზე ვცხოვრობდი და მოვიდა ერთი ქალი კალანდაძე. მე კალანდაძის ცოლი ვარ. ჩემი ქმარიო იყო მამაშენის მოადგილეო და ძალიან მეგობრულად იყვნენ ერთმანეთთან. და მერე რომ გავიგეთო, დავიჯერეთო, რომ ეს თურმე მტერი ყოფილა. და ვეუბნებოდი კი, მაგრამ სულ ერთად რო ხართო, როგორ ვერ შეატყვე ამ კაცო, რომ ესო ესეთი კაცი ყოფილაო.
ესე იგი, უცბად დაიჯერა იმ ხალხმა და მე ეს კაცებს დაუყვანიათ. ის კალანდათი ხო და მე მივხვდი თუ როგორ იყო საქმე. Дедас мегобария Марошка. Хода. Ეს არ იყო მსახიობია. პირველი ადამიანი, ვინც გაბედა ჩვენთან მოსვლა სახლში. თავიდან რომ ვერ ბედავდნენ, აი ეს ქალი იყო პირველი, ვინც მოვიდა ჩვენთან და ხშირად დადიოდა სახლში.